Მე ვარ ქამრან აფანდიევი, მარნიულის მუნიციპალიტეტის სოფელ ხულდარაში ვცხოვრობ, ასევე ვმუშაობ დამხმარე მასწავლებლად მარნიულის მუნიციპალიტეტის სოფელ მონლაღლოში. ქვე ორი წელია რაც ვასწავლი ქართულს და ინფორმატიკას. სამ სოფელში გვაქვს სამი ცენტრი: ხულდარაში, მონლაღლისა და სადახლოში. ესე იგი, როცა პირველად დავიწყეთ, ამბიციაც არ გვქონდა, რომ დიდ საქმეს მოვაგვარებთ, ბევრი პროექტები გვექნება. უბრალოდ დავიწყეთ სკოლის ბავშვებთან ერთად. ჩვენ კარგად ვიცით, ეთნიკურად აზერბაიჯანელების მცხოვრები სოფლებში განათლების დონე ძალიან მაღალი არ არის. პირველად გადავიწყვიტე უნივერსიტეტში, რომ როცა დავამთავრე უნივერსიტეტს, აუცილებლად ჩამოვალ სოფელში, იქიდან მიღებული ცოდნას გამოვიყენებ სოფელში. ახალგაზრდა მოხალისე მასწავლებლები გვყავთ, რომელიც კვირაში ერთხელ ჩამოდიან აქ, კომპიუტერს ასწავლიან, სამოქალაქო განათლების გაკვეთილს დავიწყეთ. გვყავდა ჯგუფი, რომელიც ვასწავლებდით ჯატრაკს, აი ეს არის ჭოკბურთის და ასე შემდეგ. მე ვარ არისდაშთა მიროვი, ახალი აზროვნების ინსტიტუტის დამფუძნებელი და დირექტორი, ასევე ამ ცენტრების მასწავლებელი, ერთ-ერთი მასწავლებელი. ჩვენ ორგანიზაციის ყველაზე ეს აბსტრაქტული მიზანი არის ინტეგრაცია. ჩვენი თემის ქართულ საზოგადოებაში ინტეგრაცია. ბევრს ვმუშაობდნენ ამაზე, ვიცი. აი სახელმწიფოც ზრუნავდა ამაზე, არასამთავრობო სექტორიც ზრუნავდა და მაგრამ იცით როგორ არის? ამის მოხერხება რადომ არ ხდებოდა? იმიტომ რომ აი ვიღაც დაუშვათ თბილისიდან, ვიღაც მოდიოდა და რაღაც ტრენინგებს უტარებდა და მიდიოდა. და ეს ისეთ როგორ არის, ჩვენ ადგილობრივი წარმომადგენლები ვართ და ჩვენ ვიცით ჩვენი დარგი და არა სხვებმა. ფონდი ტასო 2015-ში მოვიდა ჩვენთან და გვითხრა, რომ თქვენ ხართ ადგილობრივი წარმომადგენლები და თქვენ იცით თქვენი პრობლემები, თქვენი ტარდი და თქვენ რა გინდათ, თქვენ როგორ აპირებთ, რომ როგორი პროექტები გავაკეთოთ, რომ ინტეგრირება მოხდეს ქართულ საზოგადოებაში. ჩვენ კი გადავწყვიტეთ აი ამ ცენტრების დაარსება. ყველაფერი ჩვენთვის ხელმისაწვდომია, გვაქვს აქ ინტერნეტი, კომპიუტერები, გვაქვს პატარა ბიბლიოთეკა და გარდა იმისა, ცენტრი ემსახურება მარტო მოსწავლეებს არა, არამედ ყველა სოფლის მოსახლეობას. სკოლაში იმ დონეზე აქტიურები არ ვიყავით. ანუ იმდენი შესაძლებლობა არ გვქონდა, რომ სადმე წავიდეთ, სადმე სხვა დამადებითი რაიმე ვისწავლოთ. აქ ეს ანუ საკმარისად ხელმისაწვდომია. ჩვენი ანუ ეთნიკური წარმომადგენლებისთვის მთავარი პრობლემა არის საზოგადოებაში შესვლა. და ამ ცენტრის საშუალებით ჩვენ უკვე შეგვიძლიათ ამის გაკეთება. ჩვენი მთავარი ბარიერა არის ენა, ქართული ენის ბარიერი და მე მგონი ჩვენ უნდა აქტიური ვიყოთ ამ საზოგადოებაში. ბიჭების მოღვანა ცენტრში დიდად პრობლემა არ იყო, მაგრამ გოგოების ჩართვა ცოტა რთულად იყო. პირადად მე კვირის რამდენიმე დღე კარდა-კარდა ვდიოდი მშობლებთან, ტებოდი და ის არის ვეპატიჟებდი ჩემს ცენტრში, რომ აი შეგიძლიათ თქვენც მოხვიდეთ და ისწროთ გაკვეთილებზე, თქვენ ნახეთ, რომ ცუც არაფერს ვაკეთებ, პირიქით თქვენი ბავშვისთვის ვზრუნავთ. გვინდა, რომ მომავალში წარმატებული პიროვნება იყოს. ერთი რამდენიმე თვის მერე უკვე ნელ-ნელა ბავშვებიც და გოგოებიც დაიწყო სიარული. ჯადრაკით მაგალითად არ ვიცით და აქ ცენტრში ვსწავლეთ. ქართულად ენაც ცოტათ ვიცით, გრამატიკურად არ ვიცით და ვსწავლობთ აქ.
ჩემი აზრით ინტეგრაცია არის ორი მხრივ. მე თუ ძალიან მინდოდა რომ ჩავრთოს ქართულ საზოგადოებაში ეს ერთი მხრივ არ ხდება. შენს უნდა იყო დაინტერესებული. Кое 10 წელს განმავლობაში ბევრი რამე შეიცვალა ჩვენს რეგიონში, განსაკუთრებით ქვემო ქართლში. Იმიტომ მე როცა ვსწავლობდი სკოლაში, მე ვაპირებდი აზერბაიჯანში მაგალითად, იმიტომ პერსპექტივა არ მქონდა აქ. Როგორ შემიძლია გავაგრძელო ცხოვრება საქართველოში? არანაირად. Როცა შეიქმნა ერთი პლუს 4 პროგრამა, პირველად მე ჩავაბარე უნივერსიტეტში და იმის მერე აი ჩემი აზრით დიდი რევოლუცია მოხდა. უკვე არის ინტერესი, რომ ჩვენ საქართველოს მოქალაქე ვართ, ჩვენ აქ ვიცხოვრებთ, როგორც ჩვენი წინაპრები იცხოვრა აქ და თავს კარგად ვგრძნობთ აქ. იმიტომ ერთი პირველი ნაბიჯი არის ქართული ენა. Სულ ვოცნებობდი, რომ ერთი დღე მოვა, ახალგაზრდები, ბავშვები იმსჯელებენ ციგნებზე. და რა სერიალებზე, რა ვიცი, რაც. ეხლა მე ამას ვხედავ უკვე ამ ბავშვებს, გამჩნევ. მაგალითად, იკრიბებიან და მსჯელობენ ვიღაც მწერალზე, ან მის იდეოლოგიაზე. აი, სხვა მწერალთან, მაგალითად, რა მსგავსი იდეები აქვს. როცა შენ არ ქონდა ასეთი შესაძლებლობები. ეხლა თუ გმნი ამას შენ თვითონ, ეს ძალიან სხვანაირი გახარება ერთი ადამიანისთვის, რა ვიცი. ეს არის პატარა წერტილი და ეს წერტილი რომ გავადიდოთ, ეს უკვე არა მარტო ჩვენ სახელმწიფოც უნდა დაგვეხმაროს, არასამთავრობო სექტორიც, მედიაც უნდა დაგვეხმაროს, რომ გავავრცელოთ ეს ჩვენი პადარა საგანმანათლებლო ოჯახი.